მესამე ნაწილი. არის ეს. გამარჯობა. ეს არის მესამე ნაწილი. იმითი ხმაური მესმის ძალიან მწყინს, რომ მე არ მაქვს. არ მიყავს მეგობრები. მაგრამ არა უშავს. მალე ის ჩემი მეგობარი გახდება. მან არ იცის, რომ დედიკომ ჩამირიცხა 10 კაროფუქსი და ეხლა შევიცვლი სკინს. 10 კა კი არა, ძალიან ბევრი. მან არ იცის, რომ მე ჩამირიცხა დედიკომ 10 კაროფუქსი და ეხლა შევიცვლი მე სკინს. აი ჩემი სკინი, მე მგონი ძალიან ლამაზია. ეხლა ჩემ ორ მეგობარს დავამატებ. აი ასე, მოვძებნოთ. აი ვიპოვე. გამარჯობა ლიზი, როგორ ახარ? კარგად, შენ? მეც კარგად, მაგრამ შენ ხო ბეიკონის სკინი ქონდა? ეხლა დავხარჯე. და მაგ ასეთი სკინი. მაგწონს? თან დავხარჯე 10K რობუქსი დავხარჯე, რაც მქონდა იქ დავხარჯე. მაგარია. მოდი ეხლა დავამატოთ ბარბარეთ. კაი იდეა. დავამატოთ. გოგოებო, გამარჯობათ. შენ ბეიკონის სკინი არ გქონდა? 10K რობუქსი გქონდა? ეგ იცი 10K რობუქსი ვერს. რავი, დავხარჯე და ასეთ სკინი მაქვს, ისე ძალიან მენანება, მაგრამ ძალიან ლამაზი სკინია. ხო, რა ვიცი. ეს ლიზი არ არის? შენი ბეიკონი, გოგო, იმას ბეიკონის სკინი აქვს, შენ ხო არ გიყვარს ვიღაცას, რომ ბეიკონის სკინი აქვს? არა, ძალიან მაგარი სკინი აქვს, რომელიც 10K რობუქსი უნდა დახარჯო. რა? ხო არ ხუმრობ? არა, არ ხუმრობ, მართლა. მიდი შეხედე, რა მაგარი სკინი აქვს და ახალი მეგობრებიც უშოვია. დავაგვიანე რა, მე გამოტოვე. კი, გამოტოვე. იმ ბეიკონის სკინი რო ქონდა, იმან 10K რობუქსი დახარჯა, 10K რობუქსი აქ ქონდა და დედამისმა თუ ვიღაცამ ჩაურიცხა და მერე ისქნა, რა ქვია. დავალოთ მესამე ნაწილს. მეოთხე ნაწილს. იმიტომ რომ ვიდეო მიმთავრდება. პაკა.